Voilà, d'ailleurs, est-ce que tu l'as marqué chez Ouchlis? შესაძლებელია რომ ჩადოს კონსტიტუცია კონსტიტუციურად გაამხაროს მოდით ესე ვთქვათ ან საკანონმდებლო დონეზე გამომდინარე იქიდან რომ თქვენ გახსოვთ ალბათ ბოლოს ხორვატია სანამ გაწევრიანდებოდა ევროკავშირში და უკვე რომ ეგრეთ წოდებული accession talks-ს რომ გაწევრიანების კონკრეტული გეგმა ქონდა შემუშავებული და შედიოდა კავშირში მანამდე მიიღო აგვარი კონსტიტუციური ჩანაწერი რეფერენდუმის გზით, ისევე როგორც ლატვიამ მიიღო ახლა ხანსკავდა ჩვენ პარტნიორები, ანუ ჩრდილოეთ ევროპისა და ბალტიის ქვეყნების საპარლამენტო ასამბლეა ჩატარდა საქართველოსთან ერთად, სადაც ბალტიელმა კოლეგებმა განმცხადეს, რომ არანაირი პრობლემა ამასთან დაკავშირებით მათ არ ქონიათ არც მაშინ, არც ახლა, და არანაირ გადინებაზე თქვა და მიგრაციულ პრობლემებთან დაკავშირებით არ შეიძლება რომ იყოს საუბარი. მე პირდაპირ გეტყვით, რა თქმა უნდა, ეროვნული იქნება, სექსუალური იქნება, ნებისმიერი უმცირესობის დაცვა, სწორედ ამიტომაც ჩვენი და ანტიდისკრიმინაციულ კანონს ვიღებთ, რომ გავამყაროთ მათი პიროვნული თავისუფლების უფლებების დაცვა, ორი აზრი არ არის, მაგრამ ეს არანაირად არ კარნახობს ჩვენ იმას, რომ შევიტანოთ თქვაგებულებაში ისეთი მომენტები, როგორიც არის თუნდაც აი მამაკაც და მამაკაც შორის ან ქალს და ქალს შორის ქორწინება ან რაღაც ამდაგვარი. ამიტომ მათ ძალიან მე ვიტყოდი შეიძლება მარტივად არ დაუჯდათ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ერთი ხელის მოქნევით, მაგრამ სწორად მიიღეს გადაწყვეტილება ჩემი აზრით, მით უმეტეს რომელიც ემყარება იმ კულტურას, პრინციპებს, თვითყოფადობას, იდენტობას, ეროვნულს, რომელი ერთი გითხრათ. ძალიან ბევრი ფაქტორი მუშაობს ამაზე, ისეთი როგორიც არის თუნდაც საქართველო. ამიტომ ამდაგვარი თქვა შესწორებასაც ვერ ვიტყვი რა, ნუ ბუნებრივი თქვა ყოფის კანონში გამტკიცება ჩემის აზრით არ იქნება რაღაც არანაირ კავშირში ჩვენს ინტეგრაციულ პროცესებთან და მათ შორის რა თქმა უნდა მიგრაციულ პრობლემებთან. რა არის რამდენიმე ქვეყანა 2008-ში იყო აქ საფრთხეები, ან ბავშვით იგივე სერბეთიდან არის გადინება და ასახელებენ იქ სხვადასხვა პოლიტიკური დემნილის სტატუსს ეთხოვენ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და მათ შორის სხვადასხვა მიზეზებთან ერთად ასახელებენ იმას, რომ მათი უფლებები არ არის გარანტირებული ამ ფრთხილს. მესმის მე უბრალოდ ამას ატوار მიქე არ მოხდა. შეიძლება ცოტა უფრო ფილოსოფიულად უყურებდე, მაგრამ სპეციფიკას ვარ მოარგოთ ჩვენი ქვეყნის, არ შეიძლება რა. ნებისმიერი ნოვაცია, რომელიც მე ახლა ამას ნოვაციას ნამდვილად არ ვეძახი, ეს ჩემთვის შევინახავ მე ამასაც ვეძახი, თქვა და მომწონს თუ არ მომწონს. მაგრამ ნებისმიერი ნოვაცია, ნებისმიერი ინტეგრაციული პროცესი, ხო, ნებისმიერი სიახლე, როგორც ქვეყანა შემოდის, თუ კი იგი არის დაფუძნებული ეროვნულ იდენტობაზე, კულტურაზე, თვითყოფადობაზე, ისტორიაზე და ასე შემდგომ, ეს არის სასარგებლო და კარგი. ანუ ეს ხო ახამდე ეს კანონი კონსტიტუციაში არის ყო ჩაწერილი, მაგრამ არც არ აქვს საერთო თემა არის. როდის მე ყოფილა რომ საქართველოში ეროვნული ან სექსუალური უმცირესობებისთვის რაიმე პრობლემები შეიქმნა რაღაც მოქალაქეს. მე მართალი გითხრათ, ბევრს ვერ ვიხსენებ ამდაგვარ. ცოტასაც ვერ ვიხსენებ. თქვენ თუ მეტყვით, მე გამხატვის თავისუფლება ხო იგივე 2017 მაისი შარშან ხო, მაგას გეუბნებით სწორად, რომ აი ეხლა წამოიჭრა ეს პრობლემები, ალბათ რაღაცა დაგროვილი საზოგადოებაში, შეიძლება კულტურული, შეიძლება საზოგადოებრივი პრობლემების, აზროვნების ზოგი ამას დადებითად აფასებს, ზოგი ვაკუპტებს. მე შეფასება არ მინდა ამას, მაგრამ ეს რომ ამოიწია ზედაპირზე, ორი აზრი არ არის, ხო? ნუ რაღაცა მაგულა 23 წელმა გაჩვენა განსაკუთრებით მაშინ, როცა დამოუკიდებლად აზროვნება და დამოუკიდებლად ქვეყნის მართვა ვისწავლეთ, ხო? 70 წლიანი ოკუპაციის შემდგომ, თუმცა ოკუპირებულები ეხლა წავდა. ამიტომ ამას რაღაცა დრო ჭირდება რა. მოდით, ამგვარი პრობლემა ძალიან ბევრია, მოტივტივდება ალბათ, ეხლა მე რასაც უყურებ და ვაყურებდები და ამას ჯობია რომ აი ფსიქოლოგიური თქვათ დატვირთვაც შევძინოთ, უფრო სწორად ჩავიდეთ სიღრმეებში, ანალიზი გავაკეთოთ და მომავალზე მე რო ვიფიქროთ. კი ბატონო, შემოვიტანეთ თქვათ ყველაფერი, გავაღიზიანეთ ეს ხალხი, პასუხისმგებლობის ქონა ხელისუფლება ვართ, ეს საკაშვილო ქირურგიულ წესს აკეთებდა ხოლმე ყველაფერს, ხო? და და რა, მე სადამდე მივდივართ, ის რას მოიტანს გრძელვადიან პერსპექტივაში, ვიცით, არ ვიცით. მაგრამ ჩვენ ერთი რაღაცა ვიცით, რომ ყველა ადამიანი, რომელიც არის ეროვნული უმცირესობა იქნება, უმრავლესობა იქნება, სექსუალური უმცირესობა თუ უმრავლესობა თუ სხვა ნებისმიერი, ხო? მისი უფლებები უნდა იყოს დაცული, არავის არ აქვს უფლება, რომ ამის გამო, მისი პირადი შეხედულებების, მისი თუნდაც ბუნების წინააღმდეგ ხოცავა ადამიანი და ამგვარ, ვთქვათ, ხო? ცხოვრების წელს აირჩევს.
მის წინააღმდეგაც ნებისმიერი ძალადობა უნდა იყოს ახვეთილი და გორიაზრე სახელმწიფო თუ ხარ ბუნებრივია უნდა წაფვეთი აგიტკენა ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა სწორედ ამას ითვალისწინებს და ეს უდევს საფუძვლად მას ეს ბუნების წინააღმდეგ დასვლა რატომ არის ჩვენ ვიცით რომ ერთკესიანთა ურთიერთობები ითვლის საუკუნეებს ხო რატომ ვთქვით რომ ბუნების წინააღმდეგ დასვლა არა არ გულუჩაღურავდებით იმიტომ რომ რა ჩვენ ახლა რაც უნდა ჩაუმავდეთ ამას ვერ მივდავთ ხო ანუ ეს ჰომოფობიური მოსაზრება ხო არ არის რომ ბუნების არა დაგმინდის. ბუნების იცით რა ნუ ჩავალ ციგმეებში ძალიან თხოთ, იმიტომ რომ მე შეიძლება მქონდეს ჩემი წარმოდგენა და კიდევ ერთხელ ვიმეორებ ამას ჩემ თუ შევინახავ მირჩევნია ვიდრე ჟურნალისტთან საუბრისას იქნება ეს თუნდაც მეგობართან რაღაცა პოზიციის დაფიქსირებისას. ეს არ არის სწორი, მეტუმეტეს პოლიტიკოსისგან, რომელიც არის აბსოლუტურად ლიბერალური მიდგომების მქონე, რომელიც პიროვნების თავისუფლების უფლებას პირველ ადგილზე აყენებს. მე ადრეც მითქვამს თქვენთვის ახლაც გეუბნებით. ჩემი მოსაზრება რომ უნდა პასუხისგებლობა სახელმწიფო აიღოს ნებისმიერი ანტიდისკრიმინაციული მოქმედების წინააღმდეგ რომ თავისი რაღაცა ისეთი ალტერნატიული ნაბიჯის გადადგმის საშუალება დაიტოვოს. ამიტომაც ანტიდისკრიმინაციულ კანონს ჩვენ ვიღებთ, მაგრამ ამას სამ კონკრეტულ საკითხს შეეხება გადინება ამას დრო გაჩვენებ. ჩვენ გქონია ამდე პრაქტიკა. როდისმე ჩვენ ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობა გქონია? მომხმარებელთა უფლებები რომ მომხმარებელთა უფლებები იმის შესახებ არ აქვს კანონმდებლობა. კონტროლიზე არა მაგ და მე ყოველთვის წინამდები ვარ ხოლმე რაიმე ბიუროკრატიული მექანიზმების შემოღებისა. მაგრამ იქაც კი რაიმე რეგულაციები თუ არ შემოიღეს, სადაც შეგეცოდინება სახელმწიფოს რომ ადამიანი რომ ჩენი პირადი თანამოქალაქე, რომელიც ჩედის მაღაზიაში ველოსიპედის თუ პულს, რომის გამართულია და თუ არ არის გამართულია ამის კომპენსაცია უნდა მოხდეს რაღაცა პერიოდის განმავლობაში, ხო, გარანტირების თვალსაჩინო სოფლიო შესახება. ეს არის ორჯერ ორი ოთხი და ჩვენთვის ეს არის ნოვაცია დღეს სამწუხაროდ. ნუ აი პური ვიყიდე, ხო, გავტეხე რაღაცა აღმოჩნდა შემდეგ. მოთხოვნი და მაღაზიას, ვისაც როდესაც საჭირო პასუხი. ანუ მე პრაქტიკულად ანალოგიურ სიფრთხეში გამყავს ის პრობლემა, რაზეც თქვენ საუბრობთ ახლა. იმიტომ რომ არ ქონია აქამდე არ წამოტივტივებულა იყო ყოველთვის სექსუალური უცნაურობები ამ ქვეყანაში იყო ყოველთვის ეროვნული უცნაურობები ამ ქვეყანაში მადლობა ღმერთს იმიტომ რომ მრავალეროვნული ქვეყანა ვართ ტოლერანტული ქვეყანა ვართ და არასდროს ჩვენ შეურაცხყოფა არც ერთისთვის არ მიგვიყენებია მაგრამ იცით რა ამგვარი თქვათ თემები გამომდინარე იქიდან რომ რეალურად ინტეგრაციის პროცესში თავის დროზე არ ვიყოფებოდით არ ყოფილა უკვე, არ წამოჭა ანტიდისკრიმინაციულ კანონმდებლობაში ვიზის ლიბერალიზაციასთან მიმასთან დაკავშირებით, არავინ არ მოგთხოვდა. იმიტომ რომ მაშინ არ იყო ვიზის ლიბერალიზაციის საფუძველი. ანუ თქვენ თვლით რომ ეს არ შეუშლის ხელს? მე ერთი წუთითაც არ მეპარება ეჭვი ამასთან დაკავშირებით, თითქოს პრაქტიკა არსებობს და იცით რა, ხო, სერბეთს თავისი შიდა მოწყობა აქვს, ხო, კნებავთ სახელმწიფოებრივი, კნებავთ აზროვნებით, კნებავთ კულტურული გნებავთ რა რომელიც დავასახელოთ ისევ როგორც საქართველოს, ისევ როგორც ხორვატიას, ისევ როგორც პოლონეთს, ვიშეგრადის ქვეყნებს, ბალტიის ქვეყნებს, ჩვენ ვესაუბრებით და მიჯერეთ მეწმუნეთ ძალიან ბევრს და გვინდა რომ რაღაცა თქვარი აი კარგი მაგალითებიც გამოვიტანოთ რომ რაც შეიძლება დადებითად აისახოს მაგრამ მომავალში. დანარჩენს პრაქტიკა გვაჩვენებს კარგად გამეკეთ რა პრაქტიკა გვაჩვენებს ჩვენ აი იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ვდგავთ ამ პირველ ნაბიჯებს აქამდე არ გადადგმა რატომ ბოლო 9 წლის განმავლობაში დავანებო 9 წელს 23 წლის განმავლობაში არავის არ მოაფიქრა საერთოდ ანტიდისკრიმინაციული კანონმდებლობის მიღება. არავის არ მოაფიქრა ის რომ მომხმარებელთა უფლებების დაცვა არის ძალიან მნიშვნელოვანი. არავის არ მოაფიქრა ის რომ სურსათის უნებლობა არის ერთ-ერთი ნომერ პირველი პრობლემა ქვეყანაში და ის რომ მოგვარდეს. იყო აქამდე ამაზე საუბარი არ იყო. ჩვენ დავიწყეთ არაფოლოდ საუბარი მოქმედება და მუშაობა. ამიტომ დანარჩენს პრაქტიკა გვაჩვენებს ჩვენ რამდენად წარმატებული ვიქნებით ამაში. მე არ ვარ დარწმუნებული პირდაპირ გეუბნებით, იმიტომ რომ ამას დრო გვაჩვენებს კიდევ ერთხელ ვიმეორებ. მაგრამ რაღაცა უნდა გავაკეთოთ, სადღაც საფუძველი უნდა ჩავყაროთ, ხო? ამიტომ მოდით ვიაროთ ესე და მე ვნახოთ რა. გამორიცხავთ რომ ეს ჩანაწერი კონსტიტუციაში მომავალში შესაძლებელი გახდეს ქორწინების. იცით რა, მოდით ნურაფერს თუ გამორიცხავთ. ან ზუსტად ამ მოტივის გამო. მე მაგალითად არ ვისურვებდი. მე არ ვისურვებდი. თქვენ მე ჩამეკითხეთ ბუნების წინააღმდეგ წასვლასთან დაკავშირებით, ხო? მე გეუბნებით რომ აი მაგა ერთი მოდიში გაწყვეტინებთ ეს ანუ ეს ბუნე ახსენეთ რომ ეს ბუნების წინააღმდეგ წასვლა ეს ამოგცდათ ასე ფიქრობთ თუ პროპილის ისტორია თუ მე რასაც ლაპარაკობ ყველაფერს ეს არ თქვით რომ ჰომოფობიური განცხადება არავითარ შემთხვევაში მე ყველაფერს ვამბობ იმასაც შეგნებულად და ასე გავეგრძელებ მე მომავალში ხმებთან დამეფარო სხვანაირად მე არასდროს განცხადებები არ მიკეთებია. ადამი და ევა
შექმნა ადამიანი და მე გძლდება ეს ცხოვრება. ვიღაცას ეს მიაჩნია სწორად, ვიღაცას არ მიაჩნია სწორად და საუკუნეების მანძილზე მიუხედავად იმისა, რომ პრაქტიკაც არის, პრაქტიკა ეხლა ვერ იტყვის მაგას. სამართლებრივი ყოველ შემთხვევაში არ იყო, თუმცა სამართლებრივი პრაქტიკაც არ იყო მაშინ. იმიტომ რომ რომის იმპერიაში და ბიზანტიაში როგორ და რასახით ხდებოდა ეს კიდე სხვა საკითხია და რო ჩაურბავდებით ისტორიას. მაგით თუ გნებავთ, მაგაზე შეგვიძლია ვისაუბროთ. მაგრამ ეს რომ ვიკადოლიძე რაღაცას ფიქრობს და თქვენ რაღაცას და სხვა კიდე, მესამე ეს ნაკლებად მნიშვნელოვანია ჩემთვისაც დამიჯერეთ. ჩემთვის უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ სამართლებრივად გავამყარო თითეული ადამიანის, თუმცა თუნდაც იმ ადამიანის უფლებები, რომელიც ისრაფუს იკითხე, რომ მამაკაცი მამაკაცთან იქორწინებს, დედაკაცი დედაკაცთან იქორწინებს, თუ რა იქნება, ხო? იმის უფლებებიც გამყარებული უნდა იყოს სამართლებრივ სახელმწიფოში, შე თუ გინდა რომ რეალურად კანონზე დაფუძნებული სახელმწიფო აშენო. მე რას ვფიქრობ, ეს ჩემთვის ნაკლებად მნიშვნელოვანია. და ბუნების წინამდე ის ფიქრობს თუ მე ვფიქრობ, ესეც ეგება მე ვწდები და ის არის მართალი, ხო? ამიტომ ეს განზე გადავდოთ. და ვიფიქროთ იმაზე, რომ რეალურად სამართლებრივი სახელმწიფო აღვშენოთ. ამაზეა საუბარი. ამიტომ მეტი ნაბიჯი წინ ამ ეტაპზე რა უნდა გადადგა სახელმწიფო მართალი გითხრათ არის. და პრაქტიკაც არსებობს, ხალხო, ნატოს ქვეყნებიც არიან, ევროკავშირის ქვეყნებიც არიან, ჩანაწერიც გააკეთეს, რეფერენდუმიც მოაწყვეს და შეთანხმდნენ იმაზე, რომ ხორცინება არის ხალხსა და მამაკაც შორის. არა, გინდა თუ არა საქართველოს ეს უნდა გააკეთოს, არ გინდა თუ არა უნდა გააკეთოს. მე მგონი, რომ ეს სწორი წარმოდგენაა აბსოლუტურად. ვნახოთ, მე ვფიქრობ, რომ პრემიერ-მინისტრის და არა იმიტომ, რომ ჩვენი კოალიციის პრემიერ-მინისტრი არ არის იგი, მხოლოდ საქართველოს პრემიერ-მინისტრია ხო, სწორია. კოალიციიდან და არანაირ ხიბლში გადავარდნილი არ ვარ, არავის მიმართ ღმერთმა დამიფაროს, მაგრამ ეს ინიციატივა ბატონ ილეკლი ღარებაშვილის არის აბსოლუტურად სწორი. ვნახოთ მე პრაქტიკა გვანახებს რა. იქიდან გამომივიდეთ. ანუ ამ ოჯახის კონცეფციას და ქორწინებას როგორც ოჯახის სიმბოლოს რო შევიშოთ, ამ ერთკესიან წყვილებს ურთიერთობის რაიმე ფორმით რეგისტრაციის უფლება მაინც არ უნდა ჰქონდეთ? რეგისტრაცია, იმიტომ რომ არის არსებობენ საქართველოში. ბატონ დაიძრა ეს თემა, საერთოდ მე მაგალითად არც ერთი პოტენციური წვილიც არ მინახავს, გნებავთ მამაკაცები, გნებავთ ქალბატონები, რომლებიც ჩემამდე კი არა, საერთოდ გნებავთ პარლამენტში ან სადმე მოსულიყვნენ და პრობლემა გამოეთქვათ იმასთან დაკავშირებით, რომ უნდათ თქვათ ერთად ყოფნა და ამის საშუალება სახელმწიფო ან კანონმდებლობა არ არის. მართლა გეუბნებით, რატომ წამოიჭრა ეს თემა საერთოდ? მე არ მესმის. იმიტომ რომ ინიცირებული არის ცვლილებები, ხო? ინიცირებულია ცვლილებები, ხო, იმიტომ რომ არასდროს არ ყოფილა აქამდე, არავის არ ულაპარაკია. ხო? აქამდე არიყვნენ ერთად. თუ კი უნდა ერთად ყოფნა, მომავალში მათ ვინმე უშლის ხელს, ვინმე ერევა მათ ურთიერთობებში, მართლა მაინტერესებს. თუ ავიღებთ წყვილს, რომელიც ერთად ცხოვრობს ერთკესიანი და მათ აქვთ საერთო ბიუჯეტი, ხო? საერთო ქონება რაღაც. ეს ყველაფერი თუ ვიცი დაშორდებიან. ეს მათ კანონით ხომ უნდა დარეგულირდეს. ხო, რა გითხრათ, აბა ამასთან დაკავშირებით ალბათ მუშაობა შეიძლება გაგრძელდეს როგორც საპარლამენტო ასევე ამასრულებელ დონეზე და არავით არის საწინააღმდეგო, მხოლოდ ხარს დაუჭერ იმას თუ კი რაღაცა ოპტიმალურ ვარიანტს ვინმე გამოიყვანს და მოარგებს იმ სპეციფიკას, რომელიც ქვეყანაში არსებობს, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ საკმაოდ კარგი მაგალითებია. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მათ შორის ხორვატიის, მათ შორის ლატვიის, რომლებმაც აბსოლუტურად ესე უმკივნეულოდ არ ყოფილა იქ ის თემა, რომ აუ და ეს რა გჭირს. რაღაცა ზედმეტი, ვთქვათ, გამოძახილი, ზედმეტი აჟიტირების თემა არ ყოფილა არც ერთ ქვეყანაში არც მეორეში, მიუხედავად იმისა, რომ ეკონომიკურად, სოციალურად, პოლიტიკურად, ადამიანის უფლებების დაცვის კუთხითაც ბევრად წინ არიან ვიდრე ჩვენ. და ახლა რა რატო ვიგონებთ ჩვენ ველოსიპედს? არა, მანდა მაინც ახლა დავაქორწინოთ ვიღაცა ძალით. სხვას არ უშლის არავინ ხელს. მე ეს კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მე ეს მომწონს თუ არ მომწონს, ეს ჩემი საქმე არ არის, ეს არის კანონის საქმე და კანონი უნდა არეგულირებდეს ამას. აქეთკენ მივდივართ ჩვენი ხელისუფლება, აქეთკენ მივდივართ ჩვენ. ამიტომ ჩვენ თვითონ უნდა გადაწყვიტოს ადამიანმა როგორ იცხოვრებს. კაცი იქნება თუ ხალი. ბუნებას როცა გულისხმო, მე პირდაპირ გეტყვი, მე ვიგულისხმო ეს რომ კაცი რომ კაცად იბადება, ეს არის ბუნება, ხალი რომ ხალად იბადება, ეს არის ბუნება. დანარჩენი ახლა თუ კი საპირისპიროს იგი არჩევს და ამის წინააღმდეგ მოვათქო, ეს ვიგულისხმო ზუსტად. ხა ნუ ეს ვიქტორ დოლიძის გადასაწყვეტი არ არის მისი პირადი ცხოვრება პედაგოგი.